ავტომობილების შემოყვანა აბას თუმანში, ეს როგორი იდეაა თქვენი აზრით? კაი იდეა, რაც უფრო კარგი გაკეთება, ჩვენთვისაც კაი იქნება და კოლოტისთვისაც კაი იქნება და ხალხისთვისაც კაი იქნება. ძალიან კარგი იქნება რა. იმიტომ რომ ეკონომიკა სისუფთავე იქნება დაცული დაკომლიანებისგან. Ну, раз გააკეთა ერთი ცუ, ყველაფერი კარგი გააკეთა. მოსახლეობას მაქსიმალურად ეხმარება. Ну, თავარია ეს სატვირთო მანქანები და ეს აღარივნია რა. დაკომლიანება ნაკლები იქნება და რავი, ელექტრომობილები რო ივანიშვილმა მოი, ანუ საქა ჰაერი იმასა, საქია გაიწმინდება უფრო და არ იქნება ბევრი ჭუჭი აბასტუმანში და საკმაოდ კაი ჰაერი იქნება. არანაირ ტრანსპორტი არ მქონია ოჯახში და ალბათ კარგი იქნება, რა ვიცი. რა გიცხრა, ძამშენერი აზრია. კი ბატონო. გარემოსთან დაკავშირებით სუფთა ჰაერი შენარჩუნდება, არ იქნება ეს გამონაბოლქვი, არ იქნება რა ქვია, დაბინძურება ატმოსფეროსი, იქნება ნამდვილი კურორტი. ამით თუ არ დამთავრდებას, ესე იგი შემიცვლიან იმით, ხო? ელექტრომობილი სულ არ მჭირდება რაღაც დებილი წრიულის გამო რა. არ ვიცი გამბავიშვილო. ელექტრომობილი? კი რა. არ ვიცი ესეთ რა. ჩოლებრივი ტრანსპორტი არ ვიცი როგორ შეიძლება ქვეყანაზე და ჰაერში ვარ გავფრინდებით. ავტობუსებმა თუ არიარა, მარშრუტებმა თუ არიარა, რანაირად იქნება, არ ვიცი. Ну, რა ვიცი, ალბათ კარგი რამე შეიძლება თუ არა ხო არ გადაწყვეტავდა ასეთ იმას.